დაგვაინტერესა ზაფხულისკენ კიდევ ერთმა თემამ, რომელიც პოლიტიკიდან ბიზნესში, ჯერ კიდევ 10 წლის წინ გადაბარგებულ საქართველოს ყოფილ პრემიერ-მინისტრს ზურაბ ნოღაიძეს უკავშირდება. მისმა სახელმა და ბიზნეს კავშირებმა გაიჟღერა სხვადასხვა პიროვნებებთან კონტექსტში, მათ შორის ხსენებული იყო პრეზიდენტ შევარდნაძის და სახელმწიფო დაცვის სამსახურის ყოფილი ხელმძღვანელის უხან პაპაშვილი, ბიზნესმენი უჩა მამაცაშვილი, რომელსაც საზოგადოება მეტად იცნობს როგორც მართველი პარტიის თავმჯდომარეს და საქართველოს უმდიდრესი ადამიანის ბიძინა ივანიშვილის ნათესავი. ყველა შემთხვევაში სხვა მედიებთან გაჟღერებული უარის ფონზე ინტერვიუსთან დაკავშირებით ჯერ კიდევ ზაფხულში გადავწყვიტე მეცა და საჯარო გასაუბრება ზურაბ ნოღაიძელთან, კომპანია L Greens-ზე, კომპანიის ირგვლივ ატეხილ აჟიოტაჟზე, მის ბიზნეს აქტივობებზე და ინტერვიუ შედგა. თუმცა გარკვეულ თემატიკაზე საუბარი მოხერხდა, მაგრამ ვერ ვიტყოდი ახლა რომ ყველაფერზე. იმედია სათქმელიც ითქვა და დანარჩენს უკვე თავად მიაქცევთ ყურადღებას. თუ სწორად გადავთვალე, ერთი 10 წელია ინტერვიუ არ მიგიციათ. შეიძლება ვწდები 9? 10-იც. 10-იც. სწორად დავთვალე. 2010. 9 მაინც. 9 მაინც. 11, შეიძლება 11. ან 10-ის ბოლოსან 11. დიდი მადლობა 10-იანი პაუზის მერე რომ პირველად და აქ დღეს ასაქმიანოთ. ჯგუფი ელგრინი საერთაშორისო კომპანიაა, ქართველებისგან და უცხოელებისგან შედგება, ასე ვთქვათ, კომპანიის შეჰოლდერები. მე თვითონ უშუალოდ შეჰოლდერი არ ვარ, მაგრამ ამ პროექტის, ამ კონკრეტული პროექტის და ამ კონკრეტული გეგმის, რომელსაც შეიძლება ერქვას ელექტრო დავარქვათ ელექტროენერგეტიკული ბაქო ჯეიხანი, ამის რაღაც შეიძლება ითქვას იდეოლოგიური ხელმძღვანელი ელექტროენერგეტიკული ბაქო ჯეიხა. ასე უბრალოდ ასე სწორედ და შესაბამისად ამ პროექტში თათ ყოველდღიური ხელმძღვანელობა არ მევალება ამ პროექტის, არამედ აი ასეთი ზოგადი ხელმძღვანელობა. გამჭირვალეა ეს აქციონერთა, shareholderთა სტრუქტურა, ბატონო, რომ ანუ არის თუ არა ეს კომპანია იმდენად გამჭირვალე, რომ შეგვიძლია ვთქვათ, ვინ არიან მისი დამფუძნებლები, L Greens-ის? ბუნებრივია, შეგვიძლია ვთქვათ, ვინ არიან ამის დამფუძნებლები, ნებისმიერ შემთხვევაში შეგვიძლია ვთქვათ, ვინ არიან ამის ქართველი დამფუძნებლები, არ მგონია რომ ამ პროექტ ამ კომპანიის უცხოელი დამფუძნებლები და უცხოელი პარტნიორები, თქვა, ვინმეს ინტერეს წარმოადგენენ. ქართველებიდან ამ პროექტში მონაწილეობს სულხან პაპაშვილი, ის არის ამ პროექტის მთავარი შეჰოლდერი, დანარჩენები უცხოელები არიან და ნუ შესაბამისად მე ამგონია, რომ მათი დასახელება ჩვენთვის და ჩვენი თქვა დღევანდელი პოლიტიკური სიტუაციისთვის, ან გინა ეკონომიკური სიტუაციისთვის რამდენადაც მნიშვნელოვანი იყოს. არავინ არ მონაწილეობს პოლიტიკაში. Ну, одезвац ახლა მე დამფუძნებელი არ ვარ და არც shareholder-ი, მაგრამ ნებისმიერ შემთხვევაში ახლა მე პოლიტიკაში მონაწილეობდი. ადამიანმა უნდა აკეთო ერთდროულად მხოლოდ ერთი საქმე, მე ასე მჯერა. ახლა არ შეიძლება ერთდროულად რამოდენიმე საქმის, ну, ნებისმიერ შემთხვევაში არ შეიძლება ერთდროულად პოლიტიკაში და ბიზნესში ყოფნა. ეს შეუძლებელია ახლა ჩემი აზრით, ამიტომ ჩვენ ამას არ ვაკეთებთ ნებისმიერ შემთხვევაში არც ერთი ქვეყნის მთავრობის ან პარტიის ან სხვა წარმომადგენელი ამ კომპანიაში არ არის. საუბარი იყო ერთ-ერთი ინტერვიუს დროს, რომ უჩა მამაცაშვილი არის ამ პროექტში. არ არის ასე. არის უჩა მამაცაშვილი. არ არის, რომ იყოს. რა იქნებოდა აქ დასამალი, პირდაპირ თქვა. რა იქნებოდა აქ დასამალი გიორგი, მაგალითად უჩა მამაცაშვილი, რომ იყოს ამ პროექტის თანამონაწილე ან რაღაცა ფორმით ამ პროექტში მონაწილეობდეს. მე ვფიქრობ, რომ აფერ დასამალი არ იქნებოდა. არ არის და ამიტომ პასუხი არის ძალიან კაფი. რაიმე ტიპის აფილიაცია უჩა მამაცაშვილის თემა მინდა ამოვწურო, მას ამ პროექტთან აქვს? არა, არანაირი აფილიაცია, არც პარტნიორი და არც არანაირი კავშირი ამ პროექტთან არ აქვს. თავისთავად ნათელია, ჩვენებად ხვდებით, რას ნიშნავს პარტნიორობა, აფილიაცია, როდესაც ხდება ამ საკითხზე დაბრალება. ახლა როდესაც ლაპარაკობთ, რომ ამ პროექტში არ არის ეს ადამიანი ჩართული, გულისხმობ ნებისმიერ მის შესაძლო მონაწილეობას ამ პროექტში. ახლა ჩვენებად გვესმის, რომ ადამიანი შეიძლება ფორმალურად არ მონაწილეობდეს და სინამდვილეში იყოს იქ და ის არც სინამდვილეში, არც ირიბა და ფორმალურად არც არანაირად ამ პროექტში არ არის წარმოდგენილი. ამას გულისხმობთ სწორად. რისთვის შეიქმნა ეს კომპანია? მოდი გადავიდეთ საკითხზე. პროექტი თავიდან მე როგორც ვთქვი, იდეის ავტორს ველაპარაკები ახლა. ხო, ასე გამოდის, კი. ესე იგი, ისეთი ვითარება იყო, რომ მანამდე ელექტროენერგიის იმპორტი საქართველოში ძირითადად რუსეთის ხელში იყო მონოპოლიზირებული. Ну, შესაბამისად იმპორტის ფასებიც მაღალი იყო, ბუნებრივია, როდესაც მონოპოლია იქ ბუნებრივია კონკურენციაზე საუბარიც არ არის. ამის გარდა მესხეთი 400 არის ასეთი ელექტროენერგეტიკული მაღაზიების ელექტროენერგიის ხაზი, რომელიც საქართველოს და თურქეთის ენერგოსისტემებს აკავშირებს ერთმანეთთან, რომელიც შენებლობას დასრულდა
2013 წელს ის მუშაობდა როგორც ძირითად საექსპორტო ხაზი ზაფხულის განმავლობაში, მაგრამ ჩვენ ვფიქრობდით, რომ ძალიან მნიშვნელოვანი იქნებოდა, რომ ამ ხაზს ემუშავა როგორც ტრანზიტულ ხაზსაც. პირველ რიგში აზერბაიჯანული ელექტროენერგიის საქართველოს გავლით თურქეში მისაწოდებლად. ეს იყო ასე ვთქვათ ამ პროექტის პირველი მთავარი ასე ვთქვათ აზრი და ეს 2016-დან ამოქოქეთ, ბატონო. 2016-დან ამოქოქეთ, მაგრამ თვითონ ცხადი ამ იდეაზე მსჯელობა ერთი წლით ადრე დაიწყო. მანამდე რუსეთის სრული ჰეგემონია იყო? პრაქტიკულად სრული ჰეგემონია იყო, ფასებიც მაღალი იყო, დაახლოებით 7.5 ცენტი იყო ელექტროენერგიის იმპორტის ფასი საქართველოში. ახლა იმ მომენტში ამას ელექტროენერგიის ტარიფზე დიდი ზეგავლენა არ ჰქონდა, იმიტომ ელექტროენერგიის იმპორტის მოცულობა მაღალი არ იყო. მაგრამ შემდეგ წლებში, როდესაც ელექტროენერგიის მოხმარებასთან ერთად ელექტროენერგიის იმპორტიც გაიზარდა, ფასი იგივე რომ შენარჩუნებული იყო, ეს საკმაოდ დიდ ზეგავლენას მოახდენდა საბოლოო ჯამში ელექტროენერგიის ტარიფზე. მაგრამ ჩვენ მართალი რომ გითხრათ, ახლა ეს არ იყო ჩვენი მთავარი დანიშნულება. ჩვენი მთავარი დანიშნულება იყო, ასე ვთქვათ, ჩვენი მთავარი იდეა ამ პროექტის, რომ ელექტროენერგიას ემოძრავა აზერბაიჯანიდან საქართველოს გავლით თურქეთში და საჭიროების შემთხვევაში უკან. ანუ ეს რევერსულზე ცოტა მეტი, ანუ აქ არის საუბარი ჯამში ამ ორი ქვეყნის ენერგო აქტივების რაღაცნაირად წლის განმავლობაში. აქ არის ორივე ქვეყნის ელექტროენერგეტიკის სექტორის უპირატესობების გამოყენება. რატომ იყო მნიშვნელოვანი ამ საქმეში საერთო ჯამში თურქეთის ჩათვლა? იმიტომ რომ რაც არ უნდა ეფექტურად და კოორდინირებულად იმუშაოს საქართველოს და აზერბაიჯანის ენერგოსისტემებმა, ეს მაინც შედარებით პატარა ენერგოსისტემა ერთობლივადაც რომ ავიღოთ ამ შემთხვევაშიც და თურქეთთან მუშაობა ძალიან მნიშვნელოვანია. ამ თვალსაზრისით ზედმეტი ელექტროენერგია აზერბაიჯანიდან საქართველოს გავლით მიდის თურქეთში, ან საქართველოს ზედმეტი ელექტროენერგია მიდის თურქეთში და საქართველოს და აზერბაიჯანს შორის ელექტროენერგიის გაცვლა ხდება შესაბამისად საბაზო ელექტროენერგიის საქართველოში ან ზამთრის ელექტროენერგიის საქართველოში, ზაფხულის აზერბაიჯანში, პიკური საქართველოს აზერბაიჯანში. ჩემი კითხვა შემდეგი, რითი ვანეიტრალებთ, რა არგუმენტებით ვანეიტრალებთ კითხვას, რომ ელგრინი ამ სქემაში შესაძლოა იყოს ხორცმეტი, ანუ რომ საქართველოს და აზერბაიჯანის ენერგოსისტემებმა, სახელმწიფოებმა ამ შემთხვევაში, რომ პირდაპირ იურთიერთობონ ამ თემაზე, თუნდაც იგივე თურქეთის ჩათვლით, ელგრინის მნიშვნელობა რა არის? ჯერთი დავიწყოთ იქედან, რომ საქართველოს ენერგოსისტემა გადადის საქართველოს ენერგოსექტორი, უფრო სწორად, მიდის დერეგულაციისკენ. მომავალ წელს საერთოდ უკვე მითუმეტეს ელექტროენერგიის იმპორტის ბაზარი იქნება ფაქტობრივად უკვე თავისუფალი და სრულად დერეგულირებული. ეს კითხვა, რომ მაგალითად ელგრინის ამ პროექტში მონაწილეობა ხო არ არის საქართველოსთვის პრობლემა, იმიტომ არის არაბუნებრივი, რომ იმიტომ არის ხელოვნური, რომ ოთხივე ქვეყნიდან ელექტროენერგიის იმპორტი კერძო კომპანიების მიერ ხდება. და აქ რომ დასმული იყო საკითხი მაგალითად, რომ აი ვთქვათ, რატომ ხდება კერძო კომპანიების მიერ იმპორტი საერთოდ საქართველოში, ეს კითხვაც არ იქნებოდა ახლა საბოლოო ჯამში ბუნებრივი მაკითხვასაც გავცემ პასუხს, მაგრამ ნებისმიერ შემთხვევაში მარტო აზერბაიჯანიდან რატომ არ უნდა ხდებოდეს ელექტროენერგიის იმპორტი კერძო კომპანიის მიერ და ვთქვათ, რატომ უნდა ხდებოდეს ელექტროენერგიის იმპორტი ნებისმიერი სხვა ქვეყნიდან კომპანიის მიერ, ეს საერთოდ არაბუნებრივია. და თუ გაინტერესებთ, მე ბიზნესის ჩართულობით ხედავ მეტ ეფექტურობას ამ ყველაფერზე და ოთხივე ქვეყანას თქვენ ერთ-ერთ კითხვაზე პასუხი უკვე გამეცით, რომ ოთხივე ქვეყნიდან ბიზნესი არის ჩართული იმპორტირებული. ოთხივე ქვეყნიდან ესა კერძო კომპანიებია ჩართული ელექტროენერგიის იმპორტში საქართველოში. ამიტომ ელგრინი მარტო აზერბაიჯანი, თქვენ ბატონო მარტო აზერბაიჯანზე ხარ? ჩვენ მარტო აზერბაიჯანიდან ვაწარმოებთ ელექტროენერგიის იმპორტს, თუმცა ჩვენ ვთქვათ აზერბაიჯანსაც უშუალოდ ახლა მონოპოლიური უფლება არ გვაქვს და შესაძლებელია ნებისმიერმა სხვა კერძო პირმა შესთავაზოს აზერბაიჯანს მაგალითად უკეთესი ურთიერთობები და იმანაც განახორციელოს აზერბაიჯანიდან ელექტროენერგიის იმპორტი. თუმცა ახლა თუმცა ნოღაიდელი რომ პრემიერ-მინისტრი იყოს ისევ, ხო, იმის გათვალისწინებით რომ მე პირადად ხარს უჭერო კერძო სექტორის არსებობას ესეთ ურთიერთობებში, თქვენ პირადად დაინახავდით თუ არა ელგრინის მსგავს კომპანიებში რაიმე ხორცმეტს, სადაც შეეძლო ქვეყანას, ქვეყნებს, ყველას ოთხივეს გულისხმობ, ბატონო, არ გულისხმობ მარტო ელგრინს. წარმოიდგინეთ, ელგრინი ოთხივე ქვეყანაზე მიიღო უფრო მეტი, ეფექტური იქნებოდა უფრო სახელმწიფოთა შორის ურთიერთობა კოორდინირებულ დონეზე თქვენი აზრით. არა, არ იქნებოდა და ესაკითხი დასვა ეკონომიკის ყოფილმა მინისტრმა გიორგი კობულიამ და იმის მიუხედავად რომ ეს ადამიანი ასე ვთქვათ
არ დაბადებულა თუ რა გაიზარდა კერძო სექტორში, შეიძლება ასე ითქვას, ამის მიუხედავად დასვა ასე საკითხი, რომ თურმე ელექტროენერგიის ფასს, ელექტროენერგიის იმპორტის ფასს განსაზღვრავს არა კონკურენცია და ბაზარი, არამედ თურმე მოლაპარაკებების უნარი. Და ეს ყველამ კარგად ვიცით, რომ ეს ასე არ არის. Თუ ყველამ კარგად ვიცით და ეს ელექტროენერგიის იმპორტის შემთხვევაში მკაცრად დადასტურდა, საქართველოში, რომ როდესაც იყო ერთი მონოპოლისტი და მასში სახელმწიფოებს შორის კონტრაქტი იყო სწორედ, სახელმწიფო სტრუქტურებს შორის კონტრაქტი იყო, როდესაც ელექტროენერგიის იმპორტი მარტო რუსეთიდან ხორციელდებოდა, ელექტროენერგიის ფასი იყო მაღალი. როდესაც შეიქმნა კონკურენცია, როდესაც გაჩნდა კონკურენცია, როდესაც ამოქმედდა საბაზრო მექანიზმები, ჯერ პირველ რიგში პრაქტიკულად მოიშალა ის მექანიზმი, როდესაც სახელმწიფოებს შორის იყო კონტრაქტი და კონტრაქტი გადავიდა კერძო კომპანიებთან, ოთხივე ქვეყნიდან კერძოა უკვე იმპორტიორი და ყველაზე მთავარია, რომ ფასები ჯერ შემცირდა და შემდეგ ვერც გაიზარდა. ეს ოთხივე ხო კონკურენტია ერთმანეთის? კი, ეს ოთხივე კომპანია თქვენს კონკურენტია. ახლა საქართველოს პირობითად ლაპარაკობ, ერთდროულადაც შეუძლია ყველა ქვეყნიდან ელექტროენერგიის შემოტანა, თუმცა პარალელურ რეჟიმში მხოლოდ ერთ-ერთი უნდა იყოს და შესაბამისად ისაა პარალელურ რეჟიმში, რომელსაც უფრო უკეთესი პირობები აქვს ამ კონკრეტულ შემთხვევაში. არაწყობთ მოხდეს მოდერნიზაცია საიმპორტო ინფრასტრუქტურის, რაც კრავდა, კრავს, იწვევდა იმპორტის გაიაფებას, რომ მიგვეღო მისი, ასე ვთქვათ, სხვა გაუმჯობესება. ეს არის ამონარიდი, გიორგი ქობული ახსენე. თქვენ მისი, ასე ვთქვათ, ამ შემთხვევაში არის საუბარი შუამავალ კომპანიებზე, იქ არისო გაპირობებული. უნდა ვილაპარაკოთ იმაზე, რაც არის რეალური და რაც არის საბაზრო წესები. ესე იგი, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ესე იგი, თუ გიორგი ქობულია კვლავაც ფიქრობს, რომ მოლაპარაკებების უნარი, რომელიმე ბიუროკრატის, უფრო მნიშვნელოვანია, ასე ვთქვათ, უკეთესი ფასების მიღებაში, ვიდრე საბაზრო პრინციპები და კონკურენცია, მაშინ დაბრუნდეს ის საბჭოთა კავშირში და იქ იცხოვროს. მიგეთ? ეს ერთდროულად არ ხდება. ჩვენ აქ იმით კი არ ვტრაბახობთ აქ, რომ ვთქვათ, ჩვენც გავჩნდით ამ ბაზარზე და ჩვენი გამოჩენით შეიცვალა ვითარება. ჩვენმა გამოჩენამ შეცვალა მონოპოლიური ვითარება რუსეთის, შეიცვალა ის, რომ გაჩნდა კონკურენცია და საბაზრო ურთიერთობები და ამან შეცვალა ბაზარი. და ხვალ მაგალითად პირობითად რუსეთი თუ გაქრება და ჩვენ დაგვრჩება პირობითად მონოპოლია, მაშინ ჩვენ შეიძლება ამით ვისარგებლოთ. მე როდესაც რუსეთის მონოპოლიაზე ვსაუბრობ, ვინმეს რამეს კი არ ვაბრალებ, ასე ვთქვათ, ზედმეტად, მაგრამ ეს განცხადებები, ელგრინის წინააღმდეგ მიმართული განცხადებები, ნებით თუ უნებლიეთ წყალსაცხამს იმაზე, რომ დაბრუნდეს საქართველოს ელექტროენერგეტიკის ბაზარზე რუსეთის მონოპოლია. ეს შეიძლება მოხდეს მხოლოდ ამის შედეგად. ჩვენ ერთად მოგვიწია ბაქო-ჯეიხანის პროექტზეც მუშაობა, იყო ესეთი პერიოდი. რატო ადარებთ ამ თემას, ბაქო-ჯეიხანს? ჩვენ საუბრის დასაწყისში გამოვტოვეთ ეს თემა, როცა თქვენ ანალოგი გაა. ამაზე იმიტომ ვადარებ, რომ ტერმინია ადამიანების ადვილად ფაქტორის შემცირება, ყველა ფერია. ეს არ არის. სხვა შორის არც ის არ იყო სავალდებულოდ რუსეთის წინააღმდეგ მიმართული პროექტი. მაშინაც მკითხეს ერთი ჟურნალისტი, მეკითხება რუსი, ეს თავის დროზე იხსენებს. თავის დროზე. თქვენ ეს პროექტი იმიტომ გააკეთეთ, რომ რუსეთზე არ გადიოდაო? არა, მე ვთქვა, იმიტომ გავაკეთეთ, რომ საქართველოსზე გადიოდა. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი განსხვავება. იგივე პასუხი მაქვს დღესაც. ეს იმიტომ კი არ კეთდება, რომ რუსეთის წინააღმდეგ არის მიმართული. ეს იმიტომ კეთდება, რომ საქართველოს სასარგებლოა. ამაზე არის ლაპარაკი. ეს არის საქართველოსთვის კარგი პროექტი. რატომ არის აქ მნიშვნელოვანი, რომ ჩვენ არ ვართ უბრალოდ ამ შემთხვევაში იმ ცუდი გაგებით შუამავლები? ჩვენ ინიციატივით ახლა დღეს ჩვენ მუშაობთ, რომ საქართველოს ელექტროენერგიის მიღება ერთდროულად შეეძლოს აზერბაიჯანიდანაც და რუსეთიდანაც. დღეს ამის გაკეთება არ შეუძლია ეგრეთ წოდებულ სამხრივ პარალელურ რეჟიმში, რაც იმის საშუალებას მოგცემს, რომ ელექტროენერგია რუსეთიდანაც შემოდიოდეს საქართველოში და აზერბაიჯანის ცენტროულად ან ერთდროულად გადიოდეს საქართველოდან, ვთქვათ, აზერბაიჯანში. ეს ინვესტიციაა ძალიან, ბატონო ზურა. ამას ბევრი ტექნიკური და პრინციპული გადაწყვეტილება სჭირდება. იმდენად ბევრი ინვესტიცია ამას არ სჭირდება, რამდენად პრინციპული ტექნიკური გადაწყვეტილება უფრო მეტი რუსეთში, ვთქვათ, ამ შემთხვევაში, ვთქვათ, ვიდრე საქართველოში და აზერბაიჯანში. და ამ შემთხვევაში საქართველოს შეეძლება ელექტროენერგიის მიღება
რუსეთიდან და აზერბაიჯანიდან ერთდროულად და ერთდროულად ამ ელექტროენერგიის შემდეგ თურქეთისთვის მიწოდება. ეს მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ერთადერთი ადგილი, ასე ვთქვათ, ბუნებრივი ადგილი, სადაც ეს ელექტროენერგიის ეფექტურად გაცვლა-გამოცვლა შეიძლება მოხდეს და სადაც ამოქმედდება არაუბრალოდ ბაქო-თბილისი-ჯეიხანი, არამედ ბაქო-თბილისი-ჯეიხანი, ჯეიხანი-თბილისი-ბაქო უკან. და ეს მოგცემს ჩვენ საშუალებას აი ამ ჩვენი ენერგოსისტემის უფრო ეფექტურად ფუნქციონირების, ეკონომიკური ზრდის შესაძლებლობას მოგცემს, ჩვენი ენერგოსისტემის, ელექტროენერგეტიკის სისტემის უფრო ეფექტურად ფუნქციონირების შესაძლებლობას მოგცემს და ეს იქნება ჩემი აზრით ფუნდამენტალურად მნიშვნელოვანი საკითხი. მადლობა. და მე იმედი მაქვს, რომ ეს საქმიანი კომუნიკაცია გაგრძელდება. მერწმუნეთ აღარ იქნებოდა არანაირი დამატებითი კითხვები, მათ შორის არც ბატონო მამაცაშვილზე თუ სხვებზე, რომელზეც გავიგე თქვენი ნალაპარაკებიდან გამომდინარე, რომ იგი ამ ბიზნესში არ მონაწილეობს, არც პირდაპირ და არც ირიბად. დასამალიც არ, კიდე თქვენ, დასამალიც არაფერი არ იქნებოდა. რას ნიშნავს, რომ მამაცაშვილი რომ მონაწილეობდეს, თქვენ ამას ღიად იტყოდით? უნებრივია, რატომ რა იქნებოდა დასამალი? მე ვარ, თუ ამ ბიზნესში შეიძლება მონაწილეობდეს ზურაბ ნოღაძე, რატო ვერ მონაწილეობს ამ ბიზნესში უჩა მამაცაშვილი? რა პრობლემა იქნებოდა? ამის თქმა და ამის საჯაროდ განცხადება რა პრობლემა იქნებოდა? ისევე როგორც ნებისმიერი სხვა პრობლემა, რომელიც დღესდღეს რიგში იყო დასმული, ყველაფერზე ჩვენ გვაქვს ძალიან დეტალური გამარტებები. მაგრამ ჩვენ ამაში ვხედავთ არა ვთქვათ კეთილსურვილს, არამედ ჩვენ ამაში ვხედავთ შანტას და შანტას ჩვენ კიდე არ ვეკვემდებარებით. ინტერეს არა? ინტერეს და შანტას კი. ხო, ეს ინტერესი მუდმივად იქნება. მადლობა. მადლობა თქვენ.